ეს მოუწოდა ყველას, რომ ყველა პოლიტიკოსი, ყველა პრეზიდენტობის კანდიდატი დღეს ვინც გართულია იმით, რომ საკუთარ კამპანიას ატარებს, დადის საკუთარ თემებზე ლაპარაკობს, ერთი დღე მაინც ყველამ უნდა გადავდოთ ამ საკითხისთვის და დღეს ესეთი რაღაცა შევთავაზე, რომ მოდი მეთქი პროტესტის ნიშნად, რომ უცხოელებმა ყურადღება მიაქციონ, მსოფლიომ ყურადღება მიაქციონ, პროტესტის ნიშნად ერთი დღე ყველამ გავაჩეროთ კამპანია. Ერთი დღე ყველამ თქვათ, რომ მოდი აი ეს არის პროტესტის დღე, რომ ჩვენ რო აქ მიწას გვართმევენ, ამიტომ გავაჩერეთ კამპანია, აღარ ჩხუბობთ, აღარ წკამათობთ, აღარ სხვა რამეზე ვდავობთ, ერთი დღე პროტესტის ნიშნად გავჩერდით, გავაკეთოთ ერთობლივი მიმართვა, მიმართოთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, ყველას, ვისაც რაღაც დახმარება შეუძლია და უთხრათ, რომ ხალხო აი ესე დღისით, მზისით შუა საქართველოში კიდე გვართმევენ, დამატებით იმის არაც ადრე წაგვართმევს, კიდე გვართმევენ მიწას და ნახოთ აგერ როგორ გავომეხმაურებიან. მე ერთი რაღაცა ვიცი, რომ იქ სადაც ესეთი რაღაცა ხდება, ჩემთვის პოლიტიკა თავდება იქ, სადაც იწყება ქვეყნის ინტერესი. რაც არ უნდა ადამიანი არ მიყვარდეს, რაც არ უნდა ჩხუბობდეს, რაც არ უნდა ქვას მესროდეს, აი ესეთი რაღაცა სადაც იწყება, მე გვერდზე დაუდგები იმ ადამიანს, ხელს ჩამოვარცხებ და ვიტყვი, რომ ჩვენ ორივე ერთად ვიცავთ ქვეყანას მეთქი. დღეს ვიდექი მიწაზე, რომელიც ვიცით, რომ რამდენიმე დღეში ამ ხასს იქით უნდათ, რომ მოაქციონ და უნდა წაიღონ. აი დღეს სადაც ვიდექი, რამდენიმე დღეში ის მიწა ჩვენი აღარ უნდა იყოს და იქით უნდა წაიღონ ამ მალთუკლარტის იქით. აი ძალიან ძიმე ემოცია, ხა აქ ის ხალხი ხართ, ვინც ეს ემოცია თავის დროზე გაიარეთ და იცით რას ნიშნავს. და მეც გავიარე მაშინაც 2008-ში და აი დღეს კიდე ერთხელ გავიარე ეს ემოცია, რას ნიშნავს, როცა აი შენ მიწას, შენ თვალწინ დღისით გართმევენ. და კიდე ომი იყო და ორი წელი ომი გრძელდებოდა და მაინც ომი სხვა არის და აი ესე დღისით, მზისით თითქოს მშვიდობა როა, თითქოს რო არაფერი არ ხდება, თითქოს რო ყველა ჩუმად არის და ამ დროს რო გართმევე შენ მიწას, ძალიან მძიმეა.